هتلر يوغانديدان غولاشو يوغاندو بامدرامز غاوصوبا فاشيستور بولشيفيكو روسو امبرياليستور دا كارتول ريليجيور اكسترميستا سيمبوليكاسا دا شينيارشي راشم سمسخوربا ساخالخو مارتمديدبلوري موزراوبيس دا مارتمديدبلوري مشوبلتا كاوشيريس ساكميانوبا راكاوشيري اكس روسيتان كارتول ريليجيور اكسترميست سناخت چونس رپورتاشي ესენი ჰიტლერი იუგენდები არიან ახალგაზრდა ფაშისტები. ამ ფოტოს გადაღებიდან რამოდენი მეათეული წელი გავიდა. ესენი კი ახალგაზრდა სახალხო მართლმადიდებლები არიან. განსხვავება მხოლოდ ფოტოს ხარისხში, რაკურსში და ფერებშია. თუმცა ჩანს შინაარსი და მიმდინარეობა იდენტურია. მსგავსება ფაშიზმსა და სახალხო მართლმადიდებლებს შორის მარტო ეს ორი ფოტო არ არის. ფაშისტური სიმბოლიკა. მალხაზ გულაშვილის მოძრაობის სიმბოლიკა. განსხვავება და მსგავსება საზოგადოება მიპოვოს. გულაშვილის მოძრაობა შინაარსით და სიმბოლიკით მარტო ფაშიზმს არ გავს. სახალხო მართლმადიდებლების გერბი რუსეთის გერბის ფაქტობრივი ანალოგია. ეს რუსული ორთავიანი გერბია. ეს კი გულაშვილის მოძრაობის გერბი. მსგავსების გარდა არის ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. გულაშვილისეული ორთავიანი არწივი ქართულ ბოლნურ ჯვარს არის დაპატრონებული. ჩანს სახალხო მართლმადიდებლები რწმენას ასე უკეთესად იცავენ. და გერბის კიდევ ერთი მსგავსება ბოლშევიზმთან, უღმერთო ეპოქასთან და კომუნიზმთან. არწივის დაშტრიხული ფრთები საბჭოთა საქართველოს დროშაზე გამოსახულ ლურჯ-წითელ მზესთან ასოცირდება. გულაშვილი რუსეთთან მხოლოდ სიმბოლურად არ არის ახლოს. ის ერთ-ერთი პირველი ქართველია, რომელმაც ოკუპანტ მედვედევს ხელი ჩამოართვა და საკუთარი წიგნი აჩუქა. მედვედევთან მეგობრობის გარდა რელიგიურ ექსტრემისტ გულაშვილს რუსეთთან და კრემლთან სხვა ურთიერთობებიც აქვს. ის ალიკ ბაზარის, იგივე ალექსანდრე ებრალიძის ფორუმების ხშირი სტუმარია. გულაშვილმა ებრალიძის დაფინანსებულ ღონისძიებაზე ვენაში ქართველ ოპოზიციონერთან ნაწილის კი ჩაიყვანა. მაშინ რუსული ფული და კრემლის კურთხევით გამართულ შეკრებაზე საქართველოს ბედზე და პოლიტიკურ მომავალზე ზრუნავდნენ. ესენი კი რეპორტაჟის დასაწყისში ნაჩვენები თანამედროვე ჰიტლერ იუგენდები ან შესაძლოა გულაშვილ იუგენდები არიან, რომელიც ექსტრემისტულ ორგანიზაცია მართლმადიდებელ მშობელთა კავშირთან ერთად რწმენის სახელით განსხოვებულ ასრს უშტიკრივით უსწორდება. ქართველობის და მართლმადიდებლობის სახელით მოჩხუბარი ახალგაზრდა ექსტრემისტების ლოგიკა კი ასეთია. დღემდე რომ მაგვიყვანა, დღემდე რომ მაგვიყვანა და მერე თქვენ უნდა დაიცვათ საქართველო, თქვენი დაცული საქართველო და დაშჩამეციმე საქართველოს გომა! დედის გინება, საკუთარ დედის შეურაცხყოფა მით უმეტეს, ქართველერი ამას ვერ აიტანს. ეს სვიტო იაწეცია იარაღით ხელში. ალბათ ასე იცავს მართლმადიდებლობას და რუსულ ეკლესიას. იმ ეკლესიას კრემლი რო აკონტროლებს, ის კრემლი გულაშვილი რომ მეგობრობს, ის გულაშვილი რომლის იუგენდები მართლმადიდებელ მშობელთა კავშირში გაწევრიანებულ ზოგიერთ სასულიერო პირთან ერთად კავკასიის ეთერში რომ შევარდა. ეს ისევ გულაშვილის გერბია, მარტივი შეცდომით და კითხვით, როგორ იწერება: მართლმადიდებელი თუ მართლმადიდებელი?